გასული კვირა მართლაც რომ გამარჯვებებით სავსე იყო ყველა ხაზე მძიმე ბრძოლის შემდეგ შეიძლება ითქვას რომ გამარჯვება ყველგან მოვიდა. ცხადია ყველაზე მთავარი ქვეყნისათვის აგენტების შესახებ კანონის ჩაგდება იყო, რაც უწყვეტმა და ბოლო წლების ყველაზე მასშტაბურმა პროტესტმა გამოიწვია. თუმცა ახალი კვირის ორშაბათს დილას მაინდამაინც ყველაშულზე და კობახიძეზე საუბრით არ დაგრძელით, მით უფრო თუ გუშინღამე ირაკლი ღარიბაშვილსაც უსმინეთ, ძალიან მეტი იქნება. უფრო სასიამოვნო იყო ის სპორტული მიღწევები, რაც ამუქმეებზე ვნახეთ. მორიგი ჯერზე გაოცა სრულიად მსოფლიო ხვიჩა კვარაცხელიას მართლაც სუპერგოლმა, რომლითაც ნაპოლიმ ატლანტა დაამარცხა და პლუს 18-ითაც დაწინაურდა. ფაქტობრივად 8 კაცთან ერთმა მყოფმა მოახერხა მორიგი გოლის გატანა და ჯამურად უკვე მიმდინარე სეზონში მის ანგარიშზე 28 ჩატარებული შეხვედრიდან 13 გოლი, 13 საგოლე პასი და 3ჯერ მოპოვებული პენალტია. შედეგად ის იტალიის სერია A-ს საუკეთესო ფეხბურთელად თებერვალში უკვე მეორე დასახელდა, პირველად აგვისტოში დასახელდა. გასულ თვეში ნაპოლის ქართველმა შემტევმა 3 გოლის გატანა და 1 საგოლე გადაცემის გაკეთება შეძლო. ამერიკულმა ფორბსმაც არ დააყოვნა და ევროპაში გამოცემის პრესტიჟული ჯილდო სერთი ანდერსენის 2023 წლის გამარჯვებულები გამოავლინა. სიაში მოხვდა ორი ქართველი, ხვიჩა კვარაცხელია და რეზი ჩიკვილაძე. მათი გამარჯვება შესაბამისად სპორტისა და ტექნოლოგიების კატეგორიაში მოიპოვეს. ფორბსის შეფასებით 22 წლის კვარაცხელია კლუბს 33 წლის განმავლობაში პირველად ლიგის ტიტულის მოპოვებისათვის აძლიერებს. არგენტინელი დიეგო მარადონას პატივსაცემად ჩერქმეული სახელით კვარადონა ქართველი ფორვარდი ყველაზე ახალგაზრდაა, რომელმაც ამ სეზონში სერია A-სთვის საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდოს მოპოვება შეძლო. გარდა ამისა უკვე რეკორდულად ზედიზედ მეოთხე წელია, რაც ხუთ წლის საუკეთესო ქართველი ფეხბურთელია ფეხბურთელის წოდებას ეუფლება, ვკითხულობთ ფორბსის მიერ ხუთა კვარაცხელიაზე გამოქვეყნებულ ტექსტში. გამარჯვებულები ფორბსის თანამშრომლებთან ერთად დამოუკიდებელი ექსპერტებით დაკომპლექტებულმა ჟიურიმ გამოავლინა. შეფასებისას ყურადღება გამახვილდა ისეთ კრიტერიუმებზე, როგორიც არის კანდიდატის შემოსავალი, დაფინანსება, სოციალური გავლენა და მასშტაბი, ინოვაციურობა და პოტენციალი. ჯამში 300 ახალგაზრდამ ევროპის სიიდან კოლექტიურად 3 მილიარდი დოლარის კაპიტალის დაგროვება მოახერხა, რაც 1 მილიარდით მეტია გასული წლის დაფიქსირებულ მონაცემთან შედარებით. რადგან ფინანსებზე და შემოსავლებზე ვსაუბრობთ, მოდი გადავხედოთ ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელების სიას. ბოლო დროს ქართველი ფეხბურთელები საკმაოდ ცნობილ და წარმატებულ გუნდებში ახერხებენ გადასვლას და შესაბამისად მათი შემოსავალი არც ისე მოკრძალებულად გამოიყურება. transfermarket.com-ის ვერსიით ხუთი ყველაზე ძვირადღირებული ქართველი ფეხბურთელი სათავეში ცხადია 60 მილიონი ევროთი ლიდერობს ხვიჩა კვარაცხელია კლუბი ნაპოლი, რომელსაც 25 მილიონი ევროთი მოყვება გიორგი მამარდაშვილი კლუბი ვალენსია. მესამე ადგილზეა საბალო ბჟანიძე 3.3 მილიონი ევრო კლუბი ჰატაისფორი და მეოთხეზე გიორგი მიქაუტაძე 3 მილიონი ევრო კლუბი მეცი. ხუთეულს ასრულებს გიორგი ჩაკვეტაძე 2.5 მილიონი ევროთი კლუბი სლოვან ბრატისლავა. მოკლედ ხვიჩა კვარაცხელია მგონი ერთ-ერთი თვალნათელი მაგალითია იმისა, რა განსხვავებაა რუსეთსა და ევროპას შორის განვითარებისა და პოტენციალის გამოვლენის მიმართულებით. წარმოდგენაც რთულია იმისა, რომ თეორიულადაც კი შესაძლებელი იყო მისი ყაზანის რუბინში თამაში წლების განმავლობაში. კვარაცხელიას გამორჩეული გოლების გარდა გამორჩეული იყო მერაბ დვალიშვილის ბრძოლა რუს პიოტრ იენთან იოსის საღამოს მთავარ ბრძოლაში. ქართველმა მებრძოლმა რუსი მეტოქე მნიშვნელოვანი სხვაობით ხუთივე რაუნდში დაამარცხა და მოიპოვა რეკორდი ტეიქდაუნების მცდელობაში. დიდება უკრაინას, დიდება საქართველოს, დიდება მშვიდობას. პიოტრიენი ამბობდა, რომ მე ნული ვარ, ვინ არის ახლა ნული. ასეთი იყო მერაბ დვალიშვილის კომენტარი ბრძოლის დასრულების შემდეგ. სპორტში ბოლო დროს აშკარად გვიმართლებს და გვიმართლებს არამხოლოდ გამარჯვებების, არამედ იმის გამოც, რომ ამ სფეროს წარმომადგენლების პოზიცია სწორი და ჯანსაღი იყო და ეს ეტყობა იმ განცხადებებს, რაც მათმა მნიშვნელოვანმა ნაწილმა გასული კვირის ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ გააკეთეს. მოკლედ, რაზეც არ უნდა დავიწყო ლაპარაკი, ბოლოს ყველაგზა და თემა მაინც უძრავ ქონებასთან მიდის. ამჯერად გთავაზობ ცერბული გლობალური მონაცემთა ბაზა ნამბეოს მონაცემებს, რომელიც მსოფლიოში სამომხმარებლო ფასებს, ჯანდაცვის ხარისხს და სხვა სტატისტიკას სწავლობს. ამჯერად მან მსოფლიოს 17 ქვეყნის ქალაქის ცენტრში კვადრატული მეტრის საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასის რეიტინგი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც რეგიონში უძრავი ქონება ყველაზე ძვირი სომხეთშია, შემდეგ კი საქართველოში. 77 ადგილით საქართველო იმ ქვეყნებს შორის არის, სადაც უძრავი
ქონების ფასი კვადრატულ მეტრზე ყველაზე მაღალია. ნამბეოს მონაცემებით, ქალაქის ცენტრში კვადრატული მეტრი უძრავი ქონების ფასი $1,675 შეადგენს. ეჩი ეხება მეზობელ ქვეყნებს. საქართველოზე უფრო მაღალი ფასი, როგორც გითხარით, სომხეთშია, სადაც კვადრატულ მეტრზე ფასი ქალაქის ცენტრში $2,221 და ამ ფასით ის 50-ე ადგილზე იმყოფება 107 ქვეყანას შორის. აზერბაიჯანი გახლავთ 84 პოზიციაზე, სადაც კვადრატული მეტრი უძრავი ქონების ღირებულება ნამბეოს მონაცემებით $1,345 ფარგლებშია. მას მოყვება 86 ადგილი თურქეთი, სადაც ფასი კვადრატულზე $1,227 შეადგენს. რუსეთში კვადრატული მეტრი უძრავი ქონების ფასი $2,250. ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი იმ ქვეყნებს შორის არის, სადაც უძრავი ქონების ფასი კვადრატულ მეტრზე ყველაზე მაღალია და 52 პოზიციას იკავებს. რეიტინგის მიხედვით, მსოფლიოში ერთი კვადრატული მეტრის საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი ყველაზე მაღალი ჰონგ-კონგშია, სინგაპურში და ასევე შვეიცარიაში. კვადრატული მეტრის საცხოვრებელი უძრავი ქონების ყველაზე მაღალი ფასის მქონე ქვეყნების ტოპ 10-ული ასე გამოიყურება და გრაფიკაზეც ხედავთ ახლა მონაცემებს. ჰონგ-კონგი ეს არის $90,922, სინგაპური $19,946, შვეიცარია $14,488. სამხრეთ კორეა $13,383, ჩინეთი $9,387 კვადრატულზე, ტაივანი $8,015, მე-7 ადგილზეა ჩამონათვალში ისრაელი $8,000, რომელსაც მოყვება გერმანია $7,102, ავსტრალია $7,017 და ქუვეითი $6,986. ყველაზე დაბალი ფასები არის ეგვიპტეში, პაკისტანსა და ვენესუელაში. კვადრატული მეტრის საცხოვრებელი უძრავი ქონება ყველაზე დაბალი ფასის მქონე ტოპ 10-ული ასე გამოიყურება. მავრიკი $10,013, პალესტინა $985, ლიბია $943, სამხრეთ აფრიკა $922. მე-5 ადგილზეა განა $911, რომელსაც მოყვება ბანგლადეში $830-იანი მაჩვენებლი, ტუნისი $825, ვენესუელა, რომელიც ბოლო სამეულშია $633, პაკისტანი $442 და ჩამონათვალში ბოლო პოზიციას იკავებს ეგვიპტე $424. საქართველო სავარაუდოდ გააგრძელებს ამ ჩამონათვალში პოზიციების გამყარებას, თუ დავეყნობით იმ მოლოდინებს, რაც უძრავი ქონების ბაზარზეა. ქოლიერს საქართველოს მართველი პარტნიორის ირაკლი კილაურძის თქმით, პანდემიის შემდეგ უძრავი ქონების ბაზრის აღდგენა, განსაკუთრებით კი საცხოვრებელი მიმართულებით, პროცესი ჯანმრთელი და ჯანსაღი ტემპებით მიდის და მისივე თქმით, სექტორში ბოლო 3 წლის განმავლობაში საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ტრანზაქციების რაოდენობა საშუალოდ 20%-იან მატებას აჩვენებს. რაც შეეხება 2023 წელს ზრდის მოლოდინებს, ნავარაუდევია, რომ ის ისეთივე მასშტაბური აღარ იქნება, როგორც წინა წლებში და ზრდა დაახლოებით იქნება 10-12% ფარგლებში.